მოგესალმებით სირფასო ტელემაყურებლებო, გადაცემა საუბრები ჟურნალისტიკაზე. Შაბათს გარკვეული მიზეზების გამო ვერ გავიდა, რისთვისაც დიდ ბოდის გიხდით და დღეს უკვე ჩვენ ისევ ეთერში ვართ, ისევ გვაქვს ჩვენ სასაუბრო და მე დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ წინა გადაცემაში ძალიან ბევრი კომენტარები იყო, ძალიან ბევრი მოსაზრებები იყო თქვენს მიერ გამოთქმული და სხვათა შორის ძალიან საინტერესო მოსაზრებებიც და მე იზურებული გავხდი ისევ ბატონ ჰამლეტისთვის მეთხოვა, რომ გადაცემაში გაგვეძერებინა საუბარი განსაკუთრებით საინტერესო იყო თქვენი მოსაზრება და მადლობაც ვეტყვი ბატონ ჰამლეტს იმაზე, რომ თუ როგორ კარგად განსაზღვეთო თქვენ ერთ-ერთი ტელემაყურებელი წერს ბატონ ჰამლეტ, რომ რატო არ აყვავ ჩვენ ანალიტიკოსი ჟურნალისტები, სხვათა შორის ისეთი თემა არის, ეს ძალიან კარგი თემა. დღეს მე რაც ავარჩი ამ კომენტარებიდან არის და დღევანდელი ჩვენი საუბარი ძირფასო ტელემაყურებლებო, ისევ თქვენი კომენტარებიდან და მოსაზრებებიდან გამომდინარე ჩვენი თემა იქნება დღეს სანდოობა, მედიის სანდოობა და საზოგადოების მოთხოვნა. პირველი რაც იყო და რასაც მე ხა ბატონ ჰამლეთთან მინდა გადავიდე შეკითხვით პირდაპირ, იმიტომ რომ ძალიან კარგად და ძალიან კარგი კუთხით დასმული კითხვა არის, საზოგადოებას აქვს პრეტენზია, რომ ჩვენ ტელევიზიიდან მხოლოდ პროპაგანდას ან ანტიპროპაგანდას ვისმენთ, სხვა მეც არაფერს. Არის თუ არა ეს საფუძვლიანი პრეტენზია ბატონ ჰამლეტ? Anu, რახან ანალიტიკური აზროვნება, ანალიტიკური ჟურნალისტიკა არ არის პროპაგანდა მარტო დღეს ტელევიზია? Რამდენად საფუძვლიანია ეს პრეტენზია? Ну, ახლა მოდი ასე ვთქვათ, რას ნიშნავს პროპაგანდა, ხო? ესე იგი, პროპაგანდა ნიშნავს ფაქტობრივად დაინტერესებულ ჯგუფს, რომელიც თავისი ინტერესები და გამომდინარე ეწევა შესაბამის საინფორმაციო უზრუნველყოფას, ხო? ძირითადად ეს ახასიათებს ფინანსურ ჯგუფებს, ასევე განსაკუთრებით პოლიტიკურ ჯგუფებს მინდა გამოყო, პარტიები და თუნდაც ფიზიკური პირები, ვინც უშუალოდ პოლიტიკაში არიან ჩართული და როდესაც ესა თუ ის მედია მათ ინტერესებს ლობირებს, თავისთავად ჩვენ შეგვიძლია ესე ვულგარულად ვთქვათ, ეს არის პროპაგანდა, ხო? ახლა ამის გარდა არსებობს ასევე ეროვნული იდეოლოგიაც, ანუ ეროვნული მსოფლმხედველობა, რომელიც შესაძლებელი არის, რომ აი მაგალითად საპატრიარქო ტელევიზია გამოხატავს მართლმადიდებლობის კულტურას და საზოგადოების დიდ ნაწილი აი ამ კულტურას მხარს უჭერს, ეთაყვანება და შესაბამისად აფასებს კიდევაც, ხო? უშუალოდ ჩვენი კულტურის შემადგენელი და საფუძველთა საფუძველი არის. მართლმადიდებელი ადამიანის არის, ხო? მნიშვნელობა არ აქვს ის ქართველი იქნება წარმოშობით თუ არა ქართველი, ხო? იმიტომ რომ თვითონ ქრისტიანობა ეს არის რაღაც ინტერნაციონალური რელიგია, რომელიც უპირველეს ყოვლისა მრწამს გულისხმობს და კულტურას გულისხმობს, ხო? ასევე მართლმადიდებლობა, ხო? ქრისტიანობის ერთ-ერთი უძველესი მიმდინარეობა არის. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ როდესაც პროპაგანდაზე ვსაუბრობთ, ჩვენ უპირველეს ყოვლისა გულისხმობთ ისეთ მედია საშუალებებს, რომლების გამოკვეთილად ემსახურება გარკვეული ჯგუფების, ფენების და ძალების ინტერესებს. Ну, სამწუხაროდ ჩვენ ადრე ვისაუბრებთ ამაზე, ну, მედიას, რადგანაც იგი ჩვენ თქვით, რომ ბიზნესი არის ფორმალურად, სამართლებრივად, მაგრამ რეალურად ეს ბიზნესი არ არის და სხვა შორის ამას წინათ იყო საუბარი, რუსთავის დამფუძნებლები გამოდიოდნენ და თქვეს, რომ რუსთავი 2 ამჟამად ჩვენ გავხარდეთო, ნუმგებიან ბიზნესად ვაქციეთო და მე უბრალოდ ხლა ის ონლაინ რეჟიმი არ იყო, მაგრამ დაფიქრდი, როგორ შეიძლება იყოს ფონგებიანი ბიზნესი, როცა სულ ახლა ხარ, როცა ყვაო და დაუშვათ ეგრეთ წოდებული აი ყოფილი მთავრობის და როგორც ამბობენ ეკონომიკა, მაშინაც კი 20 მილიონი ლარით დაეხმარა ჩვენი საზოგადოება და ფაქტობრივად ჩვენი მოსახლეობა ჯიბიდან ამოიღეს და ასევე იმეც, ასევე დაუშვათ რუსთავი 2-ს ფაქტობრივად ჩამოაწერეს ვალები, ეს პირდაპირი დაფინანსება იყო. თუ ფონგებიანი არის, ჩვენ მივესალმებთ პირიქით, რუსთავი 2 თუ ფონგებიანი არის, ეს ძალიან კარგი არის და რა თქმა უნდა საბაზრო ეკონომიკურ ურთიერთობის პრინციპებიდან გამომდინარე უმნიშვნელოვანესი რამ არის და მიღწევაც არის, თუ მედია იქნება დამოუკიდებელი ფინანსურად და მაშინ იგი პოლიტიზირებული არ იქნება და ნამდვილად მე აბსოლუტურად ვეთანხმები ნებისმიერ დამფუძნებელს, მესაკუთრეს მედია საშუალებას, რომელიც გახდება ნამდვილად ბიზნესის წარმომადგენელი და ბიზნესმენი, მაგრამ საუბარი როდესაც არის, რომ ეს ბიზნესი არის წამგებიანი, თუ წამგებიანია, მაშინ რა ბიზნესი არის, ხო? თუ დაუშვა წამგებიანი არის, ამ
măvdros, tavistav sinarciune, sinarciune, vegața șirdeba. Ho, ginda, arginda, esuke, garcoulțilat, mharet, golneba, im adamian tajgubis, vii sa finanțe, zratoma finanțe, ismis kitho, ho, an aris economicuri sa cireba, an aris daușat, garcouli, carumat genlobe, sareklamusa, kvianobitva saris, magalita cireba, șekna sa eclaris, mulisi sarim gonihom, televizia. Romulsa sa tavisi magazia, telexeli, aktu zarmazar shemusavel da man gadatsquta situatsia kordes tavisi televizia da televiziashi vimdinare tavisi reklam konkretul shemtkhovashi titon is shemusavel amedia sachvalebas inakhavda x politikuri is tsara aktu vas pretenziebro politikuri gadatsemebi gaaketo specializirebulo da gasagebia ro is arikneba zamgebiani mumgebiani kre imtoro amonagebi da khteba misi dafinansoba ra rodesa chven vekhebit iset media sachvalebas romelits boits asobit jurnalistis khelpas moitsavs uzarmazda resurseps moitsavs aseve ik saitero drois dakiraebas tunas multiplexi chajdomas romelis 10000-ebi jdeba da ik tanamgzavl sistemze aga laparako da esege 10-uli milionobit lari unda gaikharjes marto khelpasebze da sva da esi tarmogidgenia ra uzarmazda re shemosavale unda saida unda kone shemosavale pirlogshi reklamebidan sareklamo bazari aris ki im motsulobis ekhla daushat politiku reklamebidan ga მდინარე შეიძლება რაღაცა იყოს, მაგრამ იქაც კარგად მოგეხსენებათ, რომ საუბარი არის, რომ უფასო რეკლამა უნდა იყოსო და ამას აფინანსებს ფაქტურად ისევ და ისევ ჩვენი მოქალაქეები, არავის არ ეგონოს, რომ ბიუჯეტი ეს არის საღარ თავრობის, ეს არის ჩვენი ჯიბიდან ამოღებული თანხა, ამიტომ ბიუჯეტიდან ვაფინანსებთ იგივე პარტიის საქმიანობას და სარეკლამო რგოლებს და ფაქტურად კერძო სექტორში გადადეს, ცუდი არ არის, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონ სარეკლამო ბაზარი თავისთავად თავისი მოცულობით ამ წარმომადგენლობის სპექტრ კონდა არიყოფა რომ იყოს ის ფინანსურად დამოუკიდებელი და ჩამოყალიბდეთ. ვერავითარ შემთხვევაში მედია ვერ იქნება დამოუკიდებელი თუ ის არ არის ფინანსურად დამოუკიდებელი. აქედან გამომდინარე თუ ფინანსურად დამოუკიდებელია და ჩვენ ესე იგი აგიტაციას და პროპაგანდას იმას უწოდებთ რომ რომელიღაცა ძალის მხარე უნდა იყოს ან დაინტერესებული ჯგუფის ან დაინტერესებული დაუშვათ პარტიის ეს თავისთავად ასეც გამოდის. ამიტომ ანუ საფუძვლიანია ეს პრეტენზია ბატონო. რა თქმა უნდა საფუძვლიანია და მე რასი იგივე დაუშვათ, როდესაც მედია საშუალება ვალდებული არის, ახლა წარმოიდგინეთ, რომ მედია საშუალებას რეკლამას უკეთებს გარკვეული ფირმის წარმომადგენლობა ან ფირმა უკეთავს, ის რეკლამას უშვებს, მაგრამ რეკლამას უშვებს და მეტი არაფერი, მაგრამ როდესაც ის გარკვეული კანონის ფარგლებში აფინანსებს, ხელს უწყობს, ასპონსორებს და ასე შემდეგ, ხო ეს მარტო რეკლამა კი არ არის, მითუმეტეს საუბარი არის გარკვეულ მოძრაობებზე, საზოგადოებრივზე, ასევე პოლიტიკურზე და ასე, ის რა თქმა უნდა თავის დაუნებურად აუცილებლად მას ხარი უნდა დაუჭიროს ინფორმაციული უზრუნველყოფის თვალსაზრისით, გეუწილად უნდა წარმოაჩინოს ფიზიკის საქმიანობა, ეს რა თქმა უნდა უკვე თავისთავად უკვე მხარე არის და ის კანონს კი არ არღვევს, კანონს არ არღვევს, მაგრამ ადამიანები რომ ხვდებიან, რომ ეს არ არის ობიექტური ინფორმაცია, აქედან გამომდინარე, უნდობლობის სინდრომი საიდან არის, როდესაც მედია არ არის დამოუკიდებელი, ის აქცენტს არ აკეთებს ობიექტურობაზე, თავისთავად უკვე მოსახლეობას უჩნდება, რომ მას ატყუებენ და სხვათა შორის ეს მოტყუება ვლინდება არაუშავოდ მედიის ზემოქმედებიდან მარტო, არამედ თვითონ იმ პოლიტიკური სპექტრიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ მივიღეთ საზოგადოებაში, იმიტომ რომ აი ვერ დამისახელებთ ვერცერთ შემთხვევას, რომ აი თუნდაც მოქალაქე გააჩერე რომელიმე და თქვას, რომ მე პარტიებს არ მოუტყუები ვარ, მე ჩემ არჩეულ პარლამენტარს არ მოუტყუები ვარ. აი მითხარით, მე ასეთ ადამიანს არ ვიცნობ და ყველა ვისაც მეხვდები როგორც მოქალაქე, ყველა ამბობს, რომ აი ჩვენ ავირჩიეთ, მივეცით ხმა, არ გამოჩენილან არც მაჟორიტარი, არც პარტია, ყურმელს არ იღებენ, საერთოდ ყურადღებას არ გვაქცევენ და აქედან გამომდინარე, როდესაც მედია მხარს უჭერდა მათ და მათ საარჩევნო პროგრამას ატირაჟებდა, ხო, რა თქმა უნდა, ისინი არ იყვნენ იმაში დაინტერესებული, რომ მათ აუცილებლად ვალდებულება უნდა შეესრულებინათ. ისინი ატირაჟებდა და ფინანსური ინტერესებიდან გამომდინარე, ან დაუშვათ თუნდაც იქიდან, რომ ვალდებულები იყვნენ, რომ მოსახლეობისაც ინფორმაცია მიეწოდებინა, თუ რას აპირებს ესა თუ ის პარტია ან კონკრეტული პიროვნება, რომელიც არჩევნო სუბიექტი არის. ამიტომ მოსახლეობის უნდობლობა მედიის მიმართ ძირითადად გამომდინარე არის მისი დამოუკიდებლობის ხარისხიდან, გულისხმობ მედიის, და იქიდან გამომდინარე, რომ მას არ აქვს დამოუკიდებლობის ხარისხი, ფინანსური დამოუკიდებლობა, ის მოსახლეობის ინტერესებზე კი არ ფიქრობს მედია საშუალება. სამწუხაროდ ფიქრობს, რომ როგორ მე შეივსოს თავის
ამაში ფინანსური წყაროები თვითაფინანსება აუცილებელი არის, ხელფასებია გასაცემი, გადასახადები ამ დროს არანაირ შეღავათი არ ვრცელდება და მე ვფიქრობ, რომ სწორედ აი მედიის მიმართ ასეთი დამოკიდებულება მოსახლეობის განსაკუთრებით მინდა თქვა, რომ კრიტიკული მედიის მიმართ აი ბოლო პერიოდში გაჩნდა უფრო მეტი სიმპათიები არის, იმიტომ რომ რაღაცერად ადამიანს ახასიათებს, რომ როდესაც მისი აზრი და მედიაში გამოთქული კრიტიკული აზროვნება ემთხვევა მის განწყობას, ხო, იმის მიმართ სიმპათიებით არის. და ამასაც ბოროტად იყედებს შეიძლება ზოგიერთი საშუალება, იმიტომ რომ მას სჭირდება რეიტინგი, რეიტინგის გარეშე რეკლამა არ მოდის. ეხლა გვინდა თუ არ გვინდა, როგორც არ უნდა ვიმუშაოთ, ხო, ეხლა ათეული მილიონობით დოლარი ჯდება, რომ შეინახო შენ სერიოზული მედია საშუალება, ხო? აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეხლა მულტიმილიონი არი უნდა იყოს, რომ შენ ესე იგი ასეთი ფუფუნება გქონდეს, რომ მედია საშუალებას გადაუხადო და წამგებიანი იყოს. რა თქმა უნდა, ყველა მესაკუთრე და სხვა ჩურს აღიარა კიდევა თურთავის დამფუძნებლებმა მე უსწრებ. ხო და ის აინე ამბობდა, რომ ჩვენ პრინციპშიო უკვეო გვიხარიანო, რომ ფინანსურად დამოუკიდებელი მივხვდეთ იმისა, რომ გარკვეული პრობლემები შეექვსა რუსთავ ორის რედაქციას და ეს არ არის კარგი, მე ამას ვამბობ გულახდილად და მე ყოველთვის ხარს ვჭერ და ხარ დაუჭერ რედაქციის დამოუკიდებელი დევლოს ასევე პროფესიონალ ჟურნალისტებს, მაგრამ როდესაც იძულებული არის რედაქცია ან იგივე დაუშვათ თუნდაც ჟურნალისტები, რომ მოგვევლინონ გარკვეულწილად ხარეთ ან დაუშვათ გარკვეული პლატფორმა ჰქონდეთ და თვითონ როცა დამფუძნებელი ამბობს, რომ ჩემი მეგობარია და აქედან გამომდა მე უთანაგრძნობ ამა თუ იმ პარტიას, ეს კანონი პრინციპში არ იკრძალება, მაგრამ მაუწყებლის შესახებ წერია, რომ თუ დაუშვათ პარტიული კუთხიდან იმართება მედია საშუალება და იქ პარტიული ნიშნები არის ან ფინანსირდება, ხო, ეს კანონით დაუშვებელი არის. ეხლა იქ ციხე არ არის და ეს სისხლის სამართლის დანაშაული არ არის, მაგრამ ამაზე არსებობს გარკვეული სანქციები და ამიტომ საქმის ამაშია, სწორედ რომ თქვენ გულისხმობთ პოსტსკრიპტუმში გასულ მე ყარამანიშვილთან ინტერვიუს და ითქვა ტელევიზიის რეიტინგზე და არავინ არ მალავს რუსთავი ორი რეიტინგით მაღალია, თუმცა მაინც გამოდის ასეთი ის, რომ სანდოობის, ანუ რუსთავი ორი უწევს დაუშვათ ნაციონალურ მოძრაობას პროპაგანდას. ეს უკვე იმდენად მოქმედებს და იმდენად არის საზოგადოებაში, უკვე აქ სანდოობის პრობლემა მაიკი ბატონო რეიტინგით, ინფორმაციულობით, ჟურნალისტების პროფესიონალიზმით, მაგრამ მაინც დღეს მოდი მართალი და სანდო ინფორმაციის უპირისობა. რომ მისი დამფუძნებლები გამოდიან და ღიად აღნიშნავენ, რომ ჩვენ გვაქვს მათთან ურთიერთობა, სიმპათიები, იგი ამ მოძრაობის მიმართ, პარტიის მიმართ და რაღაცა და თავისთავად რა გამოდის, რომ ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, რომ დამფუძნებლები უკეთავენ მუსიკას, ამაზე ვსაუბრობდით და რედაქციის დამოუკიდებლობაზე საუბარი აღარ არის. ხო და საფასო ამაზე ეს მათ დანიშნეს ხელმძღვანელი, ისინი ნიშნავენ დაუშვათ ხელმძღვანელობას, რედაქციის დამოუკიდებლობა კანონით არ არის გარანტირებული, ჟურნალისტ პროფესია ფაქტურად იურიდიულად არ არსებობს, ამიტომ ისინი არიან რეგიტი დაქირავებული მოქალაქეები, მუშაკები და ყველაფერი არის კანონმდებლობიდან გამომდინარე დამფუძნებელი. დამფუძნებელი რასაც რო თქვათ, რომ ბოთლი არ ღანი არისო, დაქირავებულმა მოქალაქემ უნდა თქვათ, რომ კარგად უკრავსო და ახლავს აბდონეზე მიიყვანეთ დღეს მედიის დამოუკიდებლო ყოფილმა მთავრობა და ეს მთავრობა სამწუხაროდ ინერციი კანონმდებლობიდან გამომდინარე აგრძელებს იმ გზას, მაგრამ ის ჩადებული ნაღმები, რომელიც არსებობდა მესაკუთრეთა ინსტიტუტის და რედაქციისა და ჟურნალისტის დამოუკიდებლობას შორის აუცილებლად აფეთქდებოდა და აფეთქდა სწორედ ამ მთავრობის პირობებში და დღეს რა პრობლემებიც არის სამწუხაროდ და მესაკუთრეთა ინსტიტუტთან დაკავშირების სამართლებრივ დაშე უშუალოდ გადადის ეს, რა თქმა უნდა, ჟურნალისტებზე, რომელიც ჩემის აზრით მიუღებელი არის, ეს ასე არ უნდა იყოს, მაგრამ კანონმდებლობის ხარვეზებიც არის, მაგრამ უნდა არსებობდეს რაღაცა ჩემის აზრით მცდელობაცო და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაღაცა მედიის დამოუკიდებლობის განვითარების ფონდი არის, რაღაცა ხელსა უწყობდეს ჟურნალისტების დამოუკიდებლობას, რაც პროფესიულ ეთიკას, მაგალითად არ არსებობს კორპორაციული ეთიკა, რომელსაც ხელს უწყობს ეგრეთ წოდებული მაუწყებლობის შესახებ კანონი, ხო? გაიძულებს შე, რომ მესაკუთრემ უნდა შექმნა ჯგუფი, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და ეს ჯგუფი შემდეგ განსაზღვრავს ეთიკას. ესე იგი, როგორ უნდა მოიქცეს თავისი დაქირავებული, ნუ სასაცილო არის ეს და აქედან გამომდინარე თავისთავად ეს ყველაფერი, ეს კანონმდებლობა ყოფილი მთავრობამ შექმნა და მე გაოგნებული ვარ. კი, მაგრამ როგორ არისო ჩვენს პარლამენტს იმდენი რესურსი ან გონება, რომ ის რა შექმნა ის კანონმდებლობა, ეს ხო ფაქტურად მიმართული იყო მხოლოდ იმისთვის, რომ თავისი გავლენები გაეფართოებინათ მედია საშუალებებზე, რომ რაღაცა თავის გავლენის ქვეშ მოექცა და ფაქტიც არის, რომ თავის გავლენაში
muacție, tel media sașoaleba, gagaribes, sabotrecon în curtertobis, herhemali, gadatehez, da, factura cegi, holot, biugetis, harze, kerto, igive, business, da, aseut cu at, titon, media business, ceni, șesana higahade, scoi scoarico, stați cu atul pri televizia, ceni gadaguhade, 8 milioane, ho, da, aseut situația și, kide, ambobe, romai, media, ali, da, mogara, batone, bamtaro, bazați, mima, parlament, tkeni, brali, ro, media, ara, ali, da, mogara, ara, ne, repiro, bi, ar ceuke, tkeni, miiget, is canon de globa, da, factul, pare da, uci, retvada, ehlat, dedisia, unebit, ihede, timisia, ro, media, igos, aseut, gamu, am, gomare, obașida, ara, usar, guiharia, odisia, da, uci, rustav, tam, imar, teba, și meta, da, uci, maestro, tam, etna, greva, da, regulă, da, dar, uci, sazu, gata, eba, ura, sam, tetu, aglegeas, da, este, tu, aglegeas, mi-am din aur, mesa, cu trei, șoris, da, am dros, hola, perigata, de jurnalistem, am dros, jurnalistem, profesia, țarto, im copilul, tarobam, de isel, im canonevit, ca și în dres, ce ne mai am mai zis, are et că vi s-au obligat. Am zis, am zis, am zis, am zis, am zis, logicuri, kit, hoț, sustad am tema asta, dacă au șevit, ca să gebi, am concret, ca și da, usuat, cine pe care mani și ulebi, interiul, sta de ta, sa tot ce, vici, sit, sta, rogur, hte, bodar, usta, vi oris, ceamu, calibe, bistridian, rogur, gahta, iset, televizia, da, polom de rogur, da, cu am televizia, cam ar juguri, halhis, televizia. Asta vezi, hoada, hoada, televizie, bine, Marto Rustavirus, ce Marto Rustavirus ar vehebit, ar vehebit, Batonu Hamlet, ceptan comentarii, da, zalier mai interesează, am văzut certeti, ce nici atât se mișcă cu rebelirom, media, es didi media zi, sau bari, tavat cu pis, adamian e bizgan, ce în adre, scoate și ori, didi mal, după aia, mi-a și mai se n-am ce ma telema cu rebelirom, Batonu Hamlet, cu en canat schade tetheru, cu eti de aici, adamian e bizgan, scoate televizie și moschin, da, ube, s-a zugat, ube, asta tu și el, ube, tota hamiu, nu, arari se spune. Zan șetonul iot care ne-a setganat schadet mașin maxus, ce-mi scadat se mașin coez, da, rogur, e tah, voi bit tu ara, adamian, ismo sazre, basbatonul Hamlet. Helon urat, cunian, adamian, e bizgan, media, cunis, da, ușat, politicos, tu, cum se numește, așa și de. Gaumigi, nu, tra, e hva, școala sare, e hva, serti, da. Ubralo trare se fa, kido vertical, vambo, pro, sam tu harot, media e bzis gadar ce ni s-a tuit, tip da pine se bi s-a tuit, sora terat, e spinasori, imtoro, tirat grebuli, producte, are gansa cu tot electron, e se heba televizie, milionere, unde ai horom, televizie ce e daho, sam tu harot ce ni s-a zugadeba, mi ginaziari, mi soliro, mas arzalutro, aseti tileri, media sa șvalebe bi ce e daho, zogurcea rustavi, am tomat multimilionere bi s-a da. Miliardele bine, cablene bine, cablene bine, da, amași, sudi arapere, arapere, tu dau și atse ni crebea, finanțura da mă ucide beli, mă rog, sam tu hartă se țara, ce n-am văzut cu it, mă rog, a crahte, bai, ce? Upirole scoli sa, Zalian unda, troie sa tu isi, de iar omel sa scop, sama tu dam puțin tu an, dau și atim, adamian taci gus, vizi dau și at hel su scop, medii, finanțur, greșto de bol, da mă ucide beli, ba, sanu, finanțurat, ehvare, ba, mas. Radko unda, ma tau, cargoli, surullo mat intereseps mediam heli sheutqos da lobirebdes anu vis mat da akidan gaumdinae ratko ekhla mero gamovide da vilaparako daushat ai ramagari televizia gvak da ragatse da ishe mosagle var damijeres itoro ak ise gamodivar da sakutar daushat produkt da sakutar media sashvalebeb chven vakebda es chota maida mai sakhlovizatis adulat gasagebda meugebeli ikreboda magram rodisat chen moiqvan vigatsa politikos romelis vilaparakeb tkenze kaks an când așa-l gămăm scuar secretul de bol experți romelici cituri soiți tra IS jobi este găcete scuatori ușcoați zălian uzarma zălian de din tânche bine harcăbe secretul de bol eclă zălian mudașe şemodis liberalistul dămo care de bol eba economic și nu tunci este că metrami sau cu indată trecere cu dar așa că neoliberalul de gada uite de scuatori dar se uzarma zăr să apine să organizeze bine romelici apine să bine zărdian care de bol specialist romelici propaganda polit economiste bine propaganda Suceven, este pidgomat, rogul țar, secretul de tavisupale, absolut tavisupale, sabat regulon cu urtetobis, canutareba, helis, arșesla, sahel, doar un aer, de sara perci, am drot, si se nevin, sama sapina, se titon, salian cargatiția, americi, șerteul, statevis, magalitiski, sacvaristia, eurocaușir, zahau la parakov, dahau la parakov, dahau și adică eurocaușir, că ne-am zărodit să creisul situația, seriozul problem, că imtu și sahel, zi, perioada, îi trebuie să se ghi, mi se regulere baza, am concretul șept cu așa, și ghi, bancheptar, mi-ar teba, și ghi, dau și ai pot de curs, se
tan dakavshirebit uzarmazere uakhlos periodchi gaxsoti Obamas da Evropis zlomareba daiche. Amitom chven zalyan quradgebit unda movekidot im egretsodebul ekspertebis az romel specialat aris moqanuli ama tu im ideis gasamagreblat da esketsdeba svatchors vetakhvebi ege chvens aktivuri maqorebels rom odesats saobrobs rom ai erti da igive sakhe imtom ro beuri profesionali eksperti vinc eksperti me magalita me vachia profesional eksperti aris is eksperti vinc aris damoukidebeli da ertad-erti misi damoukidebuli ar svindisi namusi da obyekturoba ერთი არის, როდესაც მე ობიექტური ვარ, მართლაც ვარ და მე არავინ არ მიყიდა იმისათვის, რომ მე მისი აზრი გამეხმოვანებინა, შეიძლება მე როგორც ექსპერტი ვიყო დამოუკიდებელი, მაგრამ შევცდე. Da, ეს სხვა რაღაც არის, ამას ადამიანები იგრძნობენ. Რომ მე დამოუკიდებელი ექსპერტი არავის არ დაუკვეთე, მაგრამ მე გავაკეთე ანალიზი და შევცდი. Ну, ეს ჩემი არაკომპეტენტურობის ბრალი არის, დაუშვა და ვიტყვი კიდევაც, რომ საბედნიეროდან საუბედოთ აღმოჩნდა, რომ მე მართალი არ ვარ. Მაგრამ როდესაც მე ვიცი, რომ აქვს ექსპერტის უკან, დგას გარკვეული ძალები და ის ახმოვანებს მათ ინტერესებს, რა თქმა უნდა, მოსახლეობას მის მიმართ და მე ასეთი ადამიანების ტირაჟირება, ეს სხვა არაფერი არის, თუ არა ზომბირება. Იმიტომ რომ ზომბირება რა არის? Ce tu erdai egives, erdai egives formulele, frazeps, șirat gaume, urb, tatamien, gvinda tu ar gvinda, vahtet ma zombireba, zombireba canonic, ca și mautrevele și să avem axaluli ares, marek axaluli ares, zepgerit, kiragat, zep, ceadebule, albara, e gergido, napaleoni miuhta, dar schoacior se geari, teri principi, zombireba ziares, agebule, ho, game ureba, staule bis de daris, ax staule baze chiaris, ax la para chiaris formulele, ax la para chiaris, ax reclame, ho, e zeg, reclame, strapat, te va dima sima, e ha dai trebuie să-i ceni tu inabis gamoreț cu a, e zic că colega mă pens, sau i slozi un sur, raga se chate nu ceni tu în jurul colo, am atu în partea ce ulea se că crezi gadar ce am dus, s-a văzut geam și mi-i rept, i ghive s-a ți mi-i rept, tu oare se iara, da, a cădea ca un dinere, mă tu ai bulu ceva, mă s-a hleba, media am situația și ara perșua și ara, e cădea ca un dinere, racă nes media. Sau să știu alea bara, cumva poliția, zimitor, muzaclebas, arabs, is resursi rom, am dat pina sus media să știu alea, am itom dar se vede, să știu alea pina, să reclamo bazare, să reclamo bazare, rodici cumva, icuna mașină să producție icuna, rodici să firme bimușeau, rodici să muzaclebas pidulob să conos, rodici să muzaclebas poliga acnia, da im situația și rad ca unde, și am găcole berti de aici, să hebe, zimitor, patiosani, că de orice lume ore, experti, arăsă de sari cadre, să muzaclebas, și gnebit muatcos. Da, მეორე დაქირავებული ექსპერტი, ექსპერტი არ შეიძლება იყოს, იმიტომ ის არის მხარე, ის შეიძლება იყოს ადვოკატი, ადვოკატირება და ექსპერტობა დამოუკიდებელი, სულ სხვადასხვა რაღაც არის. Ჩვენ თუ ლაპარაკობთ ადვოკატირებაზე, კი ბატონო, ძალიან ბევრი ადვოკატი ყავს, ეგრეთ წოდებული ექსპერტი, რომელიც ლობირებს კონკრეტულ ჯგუფს, გარკვეულ ფენებს, დაუშვათ იდეებს და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი დაკვეთიდან არის და ამაში გარკვეულ ანაზღაურებასაც იღებენ, მაგრამ ჟურნალისტი პრინციპში თავის შინაარსიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სასურველია უნდა იყოს ობიექტი. Magra, jurnalist როგორ იქნება ობიექტური თუ დაუშვათ თავითონ დამფუძნებელი არის რომელიმე დაუშვათ მსხვილი პოლიტიკური მოღვაწის და მოთამაშის მეგობარი და იზიარებს მის იდეებს. Აბა როგორ შეიძლება იყოს? Ხო და ეს თვითონ აი ასეთი განცხადებების გაკეთება, კი ეს გულწრფელი არის ყველაფერი, მაგრამ ეს იგრძნობა რომ პოლიტიკური სიმწიფე აკლიათ მათ და თუ ჩვენ ვლაპარაკობთ დაუშვათ კანონის უზენაესობაზე, ჯერჯერობით მოქმედი კანონმდებლობის საფუძვლად მოუწყებლობის შესახებ, იქ ნათლად არის გამიჯნული არ შეიძლება პოლიტიკური ზეგავლენის მექანიზმების გამოყენება მედია საშუალებების მართვიდოს განსაკუთრებით ტელევიზიებზე აქცენტი გაკეთდა. Კი ბატონო, ჩვენ თვალწინ როდესაც არის ისეთი ტელევიზიები და ისეთი მეგა შოუებით, სერიალებით, საინფორმაციო საშუალებები, ძირითადად თუნდაც ბეშტურ მედიაზე საუბრობთ, რომელიც არის ხარისხით ძალიან კარგი და ძალიან რთულია, როდესაც პარალელურად ამ ყველაფრისა არსებობს საზოგადოების ის ნაწილი, რომელსაც რა თქმა უნდა აინტერესებს მართალი და სანდო ინფორმაცია. როგორც ასეთი ჩვენ დღეს საუბრობს, მე დავიწყე საუბარი იმაზე, თუ როგორ ყალიბდებოდა რუსთავიორი შევარდნაძის პერიოდიდან, როგორ გახდა ის საზოგადოებისთვის სანდო ტელევიზია, როგორ გახდა კარგი ტელევიზია, როგორ გახდა
ეს ტელევიზია ისეთი როგორიც საზოგადოებისთვის იყო მისაღები, მაგრამ კი ხვდებით და კი საითმიდის ახლა ეს ჩემი საუბარი, რომ მე რუსთავი ორი გახდა ერთი პარტიის პროპაგანდის ტელევიზია, როგორც ამას უწოდებენ. ჩვენ ახლა ამ შემთხვევაში ვსვამთ ასეთ კითხვას, კი ბატონო, ყველაფერი მედია ერთგვარად სხვადასხვა დღევანდელი მთავრობა ამბობს, რომ მედიის ობიექტურობა პრემიერ-მინისტრს განაცხადა, რომ მედიის დამოუკიდებლობა და მედიის ობიექტურობა საქართველოში რეიტინგითაც კი მაღლა დგას უკვე, შედარებით, რა თქმა უნდა, შედარება არის ყოფილ მთავრობასთან, მაგრამ არის ესეთი კითხვა, ბატონო ჰამლეთ, ჩვენ საზოგადოება ვერ ვიღებთ მედიისგან იმ პასუხს, რომელიც დაძაბულ ვითარებაში გვისტება, თუნდაც წინასაარჩევნოდ, თუნდაც რაღაც ისეთ ვითარებაში, რომელსაც იმიტომ, რომ დაუშვათ, თუ უსმენ ამ ინფორმაციას, ზოგად ინფორმაციას რუსთავიორზე, ის არის სხვა თემით ნაჩვენები, თუ უსმენ და უშვათ კავკასიაზე, არის სხვა თემით ნაჩვენები, სხვა კუთხით ნაჩვენები და რა თქმა უნდა ვცილდებით, ანუ საზოგადოება ცილდება ობიექტურ მასალას. აი, რამდენად შესაძლებელია და რამდენად სწორია ეს, რასაც ახლა მე გამომახვილი ყურადღება, ბატონო ჰამლეთ, და ჩვენ არაერთხელ გვქონდა საუბარი ამ თემაზე, თუ როგორ შეიძლება, კი ბატონო, მე საკუთრები გასაგებია, ვიცი თუ როგორ გავითარდა, როგორ გაკეთდა ეს ყველაფერი, მაგრამ როგორ შეიძლება შემოტრიალება, როგორ გავხადოთ ეს ყველაფერი, საინტერესო გავკრათ ამისთვის. თქვენ ბრძანეთ ნაირფეროვნებაზე, სხვა შორის კიდევ ერთხელ მეორე წინა გადაცემაში ჩვენ ქონდა მაგაზე საუბარი, რომელსაც ელჩმა განაცხადა და რუსთავთან დაკავშირებით მრავალფეროვნება მაგალითად, ხო, აუცილებელი არის, რომ კრიტიკული მედია არსებობდეს საზოგადოებაში, რომ არ არსებობდეს, ჩვენ უნდა შევქნათ, ყველა პირობა შევქნათ, რომ მედია უნდა იყოს კრიტიკული, მაგრამ ეს იმას არის შეფრიცი, უნდა იყოს მხარე. თუმცა თუ დაუშვათ, მედია არის მხარე და კანონს არ არღვევს, ამის უფლებაც აქვს სიტუაცია და გამოხატვის თავისუფლების ფორმატში, კონსტიტუციური უფლება თუ აქვს და მედია ამით არაფერს არ აშავებს, აქედან გამომდინარე, მას უფლება აქვს გააკეთოს, რაც უნდა გააკეთოს, ხო, მისთვის ეს მონგებიანი არის. მაგრამ ბატონო ჰამლეთ, ასეთი შეკითხვები ჩემთანაც ამის ხოთაშოს მაპატიოს ტელემაყურებელმა ხანდახან არ მომახვილებ, რომ თქვენ ვის უწევთ კრიტიკას, თუ საქართველოში კრიტიკა არ გაუწიე მთავრობას, ტელევიზია ვერ გაქაჩავს და ასე შემდეგ მაპატიოდ გამოთვისის, ესეთი რაღაცა ჩემთანაც არის, მაგრამ ხო, ეხლა მე უბრალოდ რატომ ვლაპარაკობ? იმიტომ ვლაპარაკობ, აი ამ კუთხედან გამომდინარე, რომ ჩვენ თუ საუბრობთ უპირველეს ყოვლისა, რომ მედია როგორი უნდა იყოს, მოდი ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა, სასურველი არის ეს უპირველეს ყოვლისა, უნდა იყოს ობიექტური და მოსახლეობას არ უნდა ბეზრდებოდეს მისი მოსმენა და ყურება და ის უნდა იყოს საზოგადოებისათვის ყველაზე აქტუალურ თემებზე მიწოდებული ინფორმაციის წყარო. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი საზოგადოებისათვის? დღეს არის ეკონომიკა, სოციალური პირობების გაუმჯობესება, ძალიან რთული ჩვენი გეოპოლიტიკური მდებარეობიდან გამომდინარე საერთაშორისო ურთიერთობები და არა მარტო ურთიერთობები, არამედ ეკონომიკური პოლიტიკა, იმიტომ რომ საერთაშორისო ეკონომიკური პოლიტიკა ეს არის სარკე, სადაც აისახება ჩვენი საშინაო ეკონომიკური პოლიტიკა, ძალიან სერიოზული პრობლემები არის შიდავალებთან დაკავშირებით, ბანკებთან მიმართებაში, იგივე ჩვენი საზოგადოების აი ეს თუნდაც განათლების, საზოგადოების სამოქალაქო კულტურის საკითხები, იგივე არჩენებთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული პრობლემები არის, იმიტომ რომ სამწუხაროდ ხდება ისე, რომ გაჭირებიდან გამომდინარე ხდება მათი манипуლირება საზოგადოების, იმიტომ რომ შეიძლებაც გიჭირს და ესე იგი იზოლებული ხარ, რომ რაღაცა 10 ლარი, 20 ლარი სანაცვლოდ შენ ვიღაცას ან თუნდაც 100 ლარი იყო, ვიცა შენ არის, თუ იმას დაუშვათ, მხარი დაუჭირო, თუნდაც ციტყვით ან რაღაცა და შენ ეს საბოლოო ჯამში კატასტროფამდე მიყავს ნებისმიერი საზოგადოება და აი თვალს არის თქვენ პირველი კითხვა, თუნდაც ის ბოლო კითხვა, რომ დასვით, ძალიან ისეთი მტკივნეული არის, რომ ჩვენ რა შეგვიძლია? ვერ იღებს მედიისგან საზოგადოება იმ პასუხსო. ხო, რა შეუძლია, რომ გააკეთოს საზოგადოება? რა თქმა უნდა, ჯერ პირველ რიგში ჩვენ ავართ ნებისმიერი ხელისუფლების წყარო.
democratul care are acest constituție și țară este apicerebul. Mă gândeam să am zis chiar o chestie să zic adevăr, să argațnia, tamu cu dezvoltarea economicului, să chestie mici realizarea mă va ține. Așevi arsevos, ara să am tarob organizația vii, chestie să zic adevăr și tam rălă tarian, mă gândeam să chiar o, is mătă argațnia, finanțuri, chiar o birom, lobiere va găuți on, îi probleme, romelit auți lebeli ar, să zic adevăr să într-o, ara mărto găuți tot biro, să ara met, gândați cu toți câte devas. Es vala peri, să tot dorval cărnăm și xteba, ara samtarul organizația, tavis puncte bi gătșnea, își xpare va gătșure bu lădami ani, armoa ces mat probleme, şemdek media să şoală bi tătșnă, își bici gândat cu atenție reps, lobby reps, şu am avut scșirat xteba, xome taro basa da sazu gândeva başori, să tu își probleme auciat, mugare bu da lobby reps, rai, tici tu lobby reps, advocat ere basu ces da, ca inspecte da, mere icune va trez, samtu xarot, ce nara gok seronul i pun de bi, romeli ce ni, dau ciat musaclob, interese da aici, tu mțari an, ce gădaci, să cum cu de organizație vi, samtu xarot, ma tara vi tare, xlagem, kia mai să șoales, probleme tu an da cauți rebi te sirtcuilor, să xam divos, am ne conde, se mi să șoales, aset piron ugurs, kia mai să șoales, ora gătia, xelis tu mța, ce na perioadă, ce mai ugurs vici, Cam celor bise a ministrom, gama u concurnale bise admire. Sam tu chiar uites, imi din artul dau de bare, echlat ragața da. Ma ragața, fondi unde arse bude, spai, trai se de gansa cu trebuie, chef trebuie bidros. Rom, da, arunda i cos, mi tu unde se te sazu gata de bare, goi cuenari da, zirita da, taim, gaciure bul penem ziar, sage bul, ho. Rom, se ghi sazu gata de scherp de gata, mera tomam pe famas ro. Chla, arătam tu arub organizație bis, creditunari anoba, dres, șegule, tu catru, dalen da baliaris. Îmi doresc finanțul resursele argațiero, îmi ocupăm să ajungă doibis, chansa de interese bis, lobiere bis cu tot. Deserti. Meore media să schiule bazet cu întrumat argațiero, chansa finanțul damu cu ei zile bule arianro, carcoul tira, carmoat gândne, carcoul mcares interese bis aicene. Co? Egla partie, partie viuțion cu cheltuieli zile bășirom obiți. Mere partie ma cea națură, îmi doresc partie finanțul de viață, cei biuțete da. Co calpicierul partie bisesau. Es cargi ertis cu mera. Meore tu reacteva. Meore tu ხდება ის რომ პარტიები არიან ჩვენი პროფკავშირებიც, პარტიები არიან ჩვენი არასამთავრო ორგანიზაცია, პარტიები არიან ჩვენი იმედის, ჩვენი ოცნებას პარტია არის, ჩვენი მომავალის პარტია არის, ჩვენი ბიუჯეტის პარტია არის და საბოლოოდ ყველაფერი ეს პარტია არის და ისეთი ცნობა მიჩნდება რომ მოდი რა ჩვენ ხალხი წავიდეთ კავკვირი და დავტოვოთ ეს პარტიები და იცხოვრონ ისე როგორც უნდათ რა, ის ავიწყდებათ რომ მიწა და ფესვები ეს მოსახლეობა არის და პარტია რომელიც ატყუებს და ეს იგივე დაუშვათ ადამიანები ჩვენს მოსახლეობას და ეს უნდობლობა მედიაზე ვრცელდება. მედიაზე რატო ვრცელდება ეს უნდობლობა? იმიტომ რომ აი ამ პარტიული მიდან არის გამომდინარე. Სამწუხაროდ, იმიტომ რომ ოდესაც შენი ეთერით გამოდის პიროვნება და მეორე მოსახლეობას მოატყუებს და გადა ის ეთერის გეჯავრება. იმ მედია საშუალებებსაც უკვე უნდობლობის კუთხით უყურებს. იმაზე აღარ არის საუბარი. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენ მთავრობას უნდა მოთხოვოთ და არა მარტო მთავრობა საზოგადოებას მობილიზაცია უნდა მოახდინოთ როგორც ბიძინევანიშვილი ამბობდა და რატომ აღარ ამბობს შემდეგ გაუგებარი არის უნდა შეიქმნას საზოგადოების წარმომადგენლობითი არასამთავრო ორგანიზაცია რომელიც განახორციელებს მონიტორინგს თავისი არჩეულ მთავრობაზე და პარლამენტზე პირველ რიგში ხო მსგავსი მექანიზმები არ არსებობდა რო არსებობდეს კიდევ მას ფინანსური მხარდაჭერა ჭირდება თუ ფინანსური მხარდაჭერა არის რა თქმა უნდა არაფერი არ არსებობს ეს ერთ საკითხი მეორე საკითხი კიდევ რა შეგვიძლია უნდა ჩვენი საზოგადოებას მიეწოდოს გარკვეული ობიექტური ინფორმაცია, იგივე განათლებასთან დაკავშირებით, თუ რა ვალდებულებები აქვს დაუშვათ, იგივე ჩვენი პარლამენტის მომავალ წევრებს და რაღაცნაირად, რა თქმა უნდა, ის პარტიები, ვინც ხელისუფლებისათვის იბრძვის და იბრძოლებს ყოველთვის, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ბიზნესი არის ხელისუფლებაში, საქართველოს ყოველ შემთხვევაში ასე არის აღიარებული და ეს მოწოდება არ არის, საქართველოს პოლიტიკა მოწოდება არ არის. Mă motodă politicos iar am dar binăchie, mara motodă bit businessmeni zâlem bevrim nache, rada aruit se clar, vertva crânțo, ai strâns bolu perioci, gamuciten motodă bit politicos se bia, rugos poite bia, am xatură bia, istat polis gamut care am dar parlament cimi de zâlem, xalchis gaciure bia din gamut din arida, imediat eu sunt asteada mea nebi gamucite bia, dar albat are ianke de bat, vara partea evși golactila tuitra, teorii cele bai pas vara partea evși rugos cheltuit sobile aris, pulsirte animașirom, gavidenda, gamsol se evși ceaj denda,
aucțiunea, aici, rese meu bunebine, da. Face procuratorul, da, interesul summit, SRS, udide se dana și aulis, a zugat de bistina și meres, ce înjibe, de unde gata vii hadot, dar tu vin mega bedaus. Dau și tam parte, s-a urmat genialii, s-a mai sarcă în ragaz, ce muțirul pe turagat, se finam de ce zare, s-a aucțiuni, dar mi-e picropru, mi-e s-a bologeam și vreme, tam tordeva, i s-a dat mie, mi-e zgada ihtia, milioane, mere se ghi, ce înjibe de unde am uigon, am asis, se undoblobă mucoba, am asmere, gargoli, agresia, tocoba, s-a zugat de bine, dar mereu regulă optimat, s-a zugat de regulă optimat. Ai copilii, ar ce ne bido, s-a zugat de bine, ivan, și potau, s-au zis, ai copilii, gonim, s-a zugat de ragaz, armă, hotara. O să tocoși arga megia, ehla, raiți, hei, modi, s-a zugat de ismi, din areu, s-a zugat de ehla, ce rog, cuat, raunda ușelo, taim, gomareu. Ai am cu trit min doda, mi-e bodi și dva. Unda gamu, hizel de ce? Ehla, ar să arcem nebiho. Da, am arcem nebze, arceti politicuri subiecti, mașin bizina Ioanisus, condac e mașin, rom media, s-a chetrebi, rogorundat, asulico, s-a cartul și la condac e mașin, gadam za debas cu liscom, da, se șendec, proiecte bi condac, GDZ, gadat se maschinico, s-a obrebi media Z, da, se șendec, magram s-a suharot, țisla, kibatono, democratul obaze, da, obiectul obaze, da, tau isuple baze, medii, da, secoliscar, ce dar e barat, condac, ce n-am azi, baton, hamletam, conda s-a obari, conda e mai s-a obari tu rogorunda, Magram, ce în jurnalistă se agășește, da, visul, da, vendot, am arcevne și este, te te poloșe, kit hoari, sfatul, am vrut mea seci. Am făcut de bodiș. Ce mi-i spus, Dimitru, unde am făcut jurnalistica și reforme, unde am făcut jurnalisticis, ca tau și supreba asta neta, jurnalisticis, im spero da im profesia ca dacna, promelit să atunci s-a sugat de bis, am două base, i cneva, am care bule. Ho, visul, da, vendot. Dar om neva ce mi-i spus, ca tar se zerga, ca te es, ho, am ar ce mi-i spus, velu de bituar. Ho, visul, da, vendot. Ce regăti, ce seria, da, mi-a rebis, a pe dneurut, ca tot jalem pe vreia. Am tăsit Adamian Ebzet Gaz pe Vondeli Sakartvelo. Da, s-a întâmplat să tăsit Adamian Ebi, politica și armodia, Nikita Gaum din Ero, politica ST, speruari, s-a dat să tăsit Ereba Arari Mothovnat, este potrivit cu atât. Beure, la ce heba competentul roba? Scho, se gimis ca Ana Treba, un arceu de aici. Salem Beure, ar scho, ce în ale, organizator, un arceu de sconemara, s-a întâmplat copilul meu, s-a mai cu Anda Ușati, Kima și Egasul, Ana Ma și Egasul, da, factorat ca de dacă arguliar, simitorul, Musahlova, Bismian, Dobara, Sada Mine, Trelu și Treba, nu a se tița armă de genevigo, ce nu vreau să vă spun, mi-au arătat să aduc la tu pro, ca ei mi-au arătat să ghive și stăm, mi s-a mai dat să șem de co. Ca usrole, Adamian Ebi, Sistema ce ermo zebna da, vici comisim reuli, ola codule, oda ma ceris ola Adamiani, roci sa caset gare moci, scorot ola codule biort, pe tagliat, ak Cristianova tru armovitanot, isedat, ho. Se ghi rag zar ceva. Ubralot, ce ne tiram unda ga otic no biort, ce ne rgem și un copre bida, trei stori ti se ti criticul situației ares, ce ola resursi unda ga mo vihenut, ara parte uli nici, taramet, ai gamum din aero, swag za aragox. Rode sa ce teri gveshoda ta, schovultu, Sam Taurobic, care te-a îndepărtat, da, evident, imtez, romelic, emucrebo, da, ola cu trei, da, tlijana, cahem, tipo, da, kedan ga umde, rodica, moj geri, da, mirei, ca buda, garce, bi, șignit, ho, a kedan ga umde, ce-i numer pirul imteriari, ce-i economicul imt gomareoba, ce-i tlijanobis, Ardgena, ce-i sagareu situația urtulesi, amitom, hovela zala, hovela intelectual resursi, romel sa cartolos gaacine, auțeliot, consultație vizit, erspanetist anat gomic vizit, dar arada pe respire vizan ga om dinare, magazine era, tu n-am urtulot, efti concepție izgarce, mă gavrti, am dat rogorme, movigoriot, e seriozului, salian seriozului, sale bișemot, e romel sucadi, ce-i sa cartolos, salian seriozului, vorbopiti, ședegebi, situația este da. Zirita taxente care trebuie ales pe gurul cheddar, economic vardanaze, musahlobis, gagari pe baze, ai causador se maze, ragața socialului, muhte gaște, roama gamuitu, da pe rispereba, mere am da pe rispereba, zgarcoli și da zale, zgamuit, ne da gareț, es real vreo șansă, amitom, ragaț neerat, mai suna gamuște, adamian taci gupi, celua parte a țigului, celua parte a țigului, n-am nici o lobară, romel, ce am concepție, zgarcem, Adamiane, trebuie să mai zgaierti aneps. Rogor mi-a zis, ahlut, v-am ce hidan, am avut cu anotim, dar ce ne-a dat zirita dat, mi mai în spicro, pro, realuri programe bi unda, o șesule, da, s-a zugat de vam, es unda, irs unda, da, da, e na hoza. Tu e clai se imzit avalt, pro, araperi argamu, da, s-a zugat de vam, helcea i kneu, da, atlarze, da, hutlarze, da, tunat, atlarze, gagidis, tavis, hmas, ho, ist, hmas, chiar gidis, sakartolus gidis, sakartolus tuga gidis, sakartolus ketezera unda i gidot, ho, mere, atlarze,
atas larat care asia atas larat atas vegari credit. Am tăcut cu cana cimitorul s-a bolut jamsi. Este cu cana găcteva ușchiule bine. Ce în pact bine. Dacă tu ai bine, care el pasporte. Dacă îți le poți găcteva, drogul te gla. De alea de din atele. Ce ni s-a zgâdut? Asul learis. Ușchiule cida. Iki dane se gheșvareba. Dacă îi năxau. Este resurse bine. Am tăcut cu arutii carge bata. Tu ești pact bine. Marto pasporte. Ești gîtoi bine. Ești pasporte bine. Cam ugotgem. Chol timași. Rom. Acedanț avideta. Schacul nevși. Monistatosist. Vishromoda. Mașii roite, te-ai de unde rezic pe gris, probele pe iarda, am as, bolada patronă va cerde, am arătat, sot la cerde, va pura la scaulisa. Da, rața uțile pe liaris, s-a zis că de vis, psihizle cerde. Ai amisa că nu da mă uțo de des, ne bismeri partia, ne bismeri, ara sam tarob organizația, adam ia ne bitavisi, patios ne bitan, ga unde ai magra. Rearce, hola se la metag levat, garcovli, sot de bigagoci ne vlam, sot de gatava, colot, telicuhana, ara li sucedul lui adam ia ne gata, upalisa, ho? Arare, ce era uțodul, harme era uțodul, doar cola uțodul e bine. Ho, metac leva, zoc smeti uțodul, zoc snac leva, magra mea fică vreo. Dar ca jami rodisa, eris da beri, sunda gavirti, enda rugorme, ce ni cuecana, gamu iucam, tam ce hida, mi tvedes, urtule se arce. Medii sa hiteb se vizhe dat fin mesom, medii sa hiteb sa mas, treman de bun. Medii sa hiteb la zagit hrat, ici, ai mei magate, ce mas fogac se ne, fra. Rațu pro zurici deba, media sa șoaliba, mit pro, miti șansiari, miti manipulirebi. Simitoro, zurat mirebuli, media producte, șenahva, zalian zmelia, da, ai se te ai ghiu, internet gamuțeme, biromel, zurat mirebuli, ai matu pro, magram, internet gamuțeme, șahal gaz de vida, ai sugurebe, ai da ușa, se te media sa șoalebe, da, electronul media, da, da ușa, le zogor, ce ne aris, e zuriaș deba, da, și da, tu tau spali, harim, tu arha, damu, ghide buli, rahat, ai ghiu, ca dampina sebel, da ar harm care, ho? Da, aici media sașoală, mi-ți arăți politizare, buragăță, ufro, vete sașoală, vom da mi-ți ro, auditoria cone, ce s-a zugat de vatro, dai na honda, x noro, factura, circe, gaxne le are, se mi-ți arăți, sa adam e și și ara, se hla, e hla, sau și și. Zox naționale bi se și nia, vai da i se nimovle, zox se și nia, oține bi, vai da i se nimovle, nu vreau le sobi, da, chiar în gaudire, gatronul le biarian. Ai Helmusat era tromih vide, ca mi-e geșinie, ai Romeli Masarmo Adge, a Național Imaz, a Acevida, și așa ne bule, istecti da gaum din Arimtor, im tarobam, tavidroze, im halacene hidrom, trebuie de mopabat, și și sindromi, ho, el trebuie de zahro galahau, neurot se ghi, arga galahine, sau scho, se ghi, mokșor de ba, e pe se hoda. Ai se dgomare oba și roța ward, ho, el trebuie de sa șoaleva, ce mi-a zis, are sindrom, cuen ai și și sindrom, nu, sna, cuen s-a zugat de ba, trebuie smart. Și mi-a gustat la tucaro, sartă și ce zdoba mi-a rănit iar nu. Dar tu ne gabe dau să rochi de rodezgat, sme, muactinu, s-a zgat de pe da și neba, ragața formita, nigive, s-a gata să hadu sistemita, raga rugoci scopilim ta roba, am s-a zgat de pe namdura ta garmoit penza, uarez gakete, tuca, samartileno, vircam ta roba, ragat genemagra, sota ragața, meratun ga dartu nebulero, ahal vialoba și șef de varciu, da, este pe ratul prom cațelei cremitoro, democratia, arinștaus, anarhia, democratia, unde ai pus, sim catris gamsa zgrolit, semitor democratul țoba ar niște autrom, ac holaperi tasa șobia de ar unde ai fost democratul țesrighi. Mi-am gonia ro, sa cartul țesrighi tu ar da om care ar aperi ar gamoda. Țesrighi pe loc ce politicul se visa care unde dau tot timp toroi se unde astfel obden, tau izdana pe repda, unde ar se vorbesc gamoțo, is mecanism, sam tu haro, tatco, unde parlamentare pe amas armei rebel mara, mi-a tu magaz gonia ro, dat geba sa getri. Amas mai ce ni s-a zugat de pe mie rebinims. Că bătănu, nu-ți fac să te numești cu ce ne e piratat, ratma unda, am arceune bidana, sve ludebi, iset Adamianev, iset politicosev, sunt lebiți medii, sakit, ratma unda, numer pirul sakit, had meut, nu am sakit, sta, ratma unda, merit, ma ce ma te numești cu rebelma, am dat scris na tlși, me sarșe mitli artua, mit momțera, se tira agața, salient, sa intereso, pacti da manaha, რომ ევროპის ფეხბურთში ევროპის ჩემპიონატის დროს მაყურებელი შევარდა სათამაშო მოედანზე და ტელევიზიებმა ეს კადრი არ გააშუქეს. ანუ წახალისების ხრი, როგორც ამას აჩვენებდნენ ადრე, იქ როგორ მოხდა ამ ადამიანის დაკავება და ასე შემდეგ, კაც მიღმა დატოვეს, რომ ამას არ მოხდა წახა. Ar moholodă profesionalul. Ratkma unda, trends, media, sakethi, adgas, am dagvarat, am trends, tavi unda, șevica, ot negativ izgan, trends unda, mi-uhet, profesionali, jurnalisti, sunt amas, aravinar,
დაგვიკანონებს, მოდი ასე ვთქვათ, მაგრამ კი ბატონო, ჩვენ საუბრობ სიღრმისეულად, საუბრობს ბატონი ჰამლეტის, როდესაც მივდივართ ფინანსებამდე, მივდივართ პოპულარობამდე, მივდივართ საკუთარ ინტერესებამდე, მაგრამ საზოგადოება დგას ჟურნალისტის უკან. ეს არის უპირველესი და საზოგადოება განსჯის ჟურნალისტებს და სამდოობას, რა თქმა უნდა, პირველ რიგში აქვს დიდი მნიშვნელობა ჟურნალისტიკისთვის და მედიისთვის. ეს თემა, რომელიც მე ბატონო ჩემმა ტელემაყურებელმა მითხარი, ძალიან საინტერესო თემა და მე ძალიან მომეწონა, იყო ეს ფაქტი ნამდვილად, არის ეს ფაქტი და ამიტომ ყოველთვის უნდა ვერიდოთ ამ ნეგატივს, როდესაც საუბარი არის ამაზე, მთელი ალბათ ჩემი გადაცემა რაც იყო ამ ნეგატივის გაშუქებაზე. შევადათო ხა რა შეეხება აი იმას, რომ ნეგატივთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეს არასასურველია. შესაძლებელია, ხო, ბატონო? კი, იმიტომ რომ არ შეიძლება ნეგატივით ჩვენი საზოგადოების მართვა, თუნდაც იმიტომ რომ საერთოდ ცხოვრება როდესაც რთულია და კიდევ ნეგატივით ფონს უქმნი, ეს სერიოზულ პრობლემებს უქმნის ჩვენ ფსიქიკას. სამწუხაროდ საქართველოში ჩვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა ძალიან სავალალო არის, სრულიად თვითმშელობით არის სერიოზული აგზნებადობა მოსახლეობაში, გაღიზიანება არის ამ ეკონომიკური, სოციალური ამ ტყუილებიდან გამომდინარე, დაპირებებიდან გამომდინარე, იგი არჩევნების მოახლოებასთან დაკავშირებით. ეს თვითონ აგრესიული მუხტის ზედმეტად გაღვივება, ეს რა თქმა უნდა მედიისათვისაც ძალიან ცუდი იქნება და საზოგადოებისთვის თავისთავად აღვლაპარაკობ საერთოდ არჩევნებთან დაკავშირებით. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ რაც თქვენ ბრძანეთ, რომ პრინციპში რა შეეხება დავუშვათ იგივე მედიის კულტურას, ხო, ეს მედიის კულტურა, თქო უნდა, დიდწილად დამოკიდებული არის საზოგადოების კულტურაზე, მის მოთხოვნებზე და ძალიან და შეიძლება გადამწყვეტი მნიშვნელობაც აქვს სახელმწიფო პოლიტიკას, მედიის სივრცის, თავისუფლების თვალსაზრისით, იმიტომ რომ რადგანაც მედია პროდუქტი კიდევ ერთხელ მეორე საკმაოდ ძვირადღირებული რესურსი არის, საგადასახადო პოლიტიკით მაინც უნდა შეუწყოს მთავრობამ, რომ მედია რაღაცნაირად გაიაფოს მედია პროდუქტი და ამით საშუალება მისცეს, რომ უფრო მეტი დამოუკიდებლობის ხარისხი მოიპოვოს. და რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით აბსოლუტურად გეთანხმები, გარდა ყველაფრისა, გარდა ფულისა, არსებობს ასევე პასუხისმგებლობა ქვეყნის წინაშე და მე მგონი ხშირ შემთხვევაში პასუხისმგებლობა და სამშობლო სიყვარული ბევრად უფრო მეტს ნიშნავს, ვიდრე ჩვენი სიცოცხლე და თუნდაც ჩვენი გაჭირება და ჩვენ ეს ვინახია. აგერ ამას წინათ ეს უბედურება რომ მოხდა ახალგაზრდები თითებით ეს თანადგომა და ესკავატორები ვერ იმაშებოდნენ, ბავშვები თითებით ხრიდან გამოვარდნენ, იმიტომ რომ სწორია ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენს მოქალაქეებს, რომ გაჭირებულ ქვეყანას დაეხმაროს, როდესაც მთავრობა მაგალითს არ აძლევს, როგორ დაეხმაროს, ხო, რა უნდა გააკეთოს მოსახლეობა? მოსახლეობა ყოველთვის მაგალითი ჭირდება და ეს მაგალითი უნდა იყოს სამშობლოს სიყვარულზე მიმართული. და აი სამწუხაროდ ჩვენ ისეთი ადამიანები უნდა აირჩიოთ, ვინც ფულის გამო თქვი არ მევაიქ, არამედ სამშობლოს სიყვარულისა და თანადგომის გამო. და მე ვფიქრობ, რომ საქართველო არის ერთ-ერთი უმდრეს ქვეყანა და მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ სწორედ იქნება და გონდრულად იქნება გამოყენებული აი ეს რესურსი მთავრობის მიერ და საზოგადოების ხარდაჭერით, ეს ყველაფერი გადაწყვეტილია რა პრობლემების წინაშე და მედიაც იქნება დამოუკიდებელი და აღარ იქნება დაუშვათ ჩვენ მოსახლეობის გარკვეული ნაწილს უნდობლობა მედიის მიმართ და არც პოლიტიკური პარტიების მიმართ, თუ თავის უნდობას გაამართლებენ და იმ სიტუაციის 40% კი არა, 20% რო გაამართლოს, რასაც პირდებია მოსახლეობას, ეს იმართი შეასრულოს საქართველო ამ მდგომარეობიდან გამო. დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ ჰამლეტ გეგიას, ჟურნალისტთა შემოქმედებითი კავშირის თავმჯდომარე, ჩემთვის ყველაზე სასურველ რესპონდენტს და ადამიანს, რომელმაც ძალიან კარგად განსაზღვრა მთელი ეს პრობლემები და მართალია ჩვენ ველოდებით, რა თქმა უნდა, თქვენთან ერთად ძვირფასო ტელემაყურებლებო, ისეთ მთავრობას ველოდებით, ისეთ ხალხს, რომლებიც კარგ და ბედნიერ საქართველოში გვაცხოვრებს და ეს არ იქნება მარტო შეპირება და მარტო რეკლამა პარტიების და ასე შემდეგ. მე მინდა დღევანდელი გადაცემა ამით დავამთავრო, გელოდებით დასასრულს. მე კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გითხრათ, რომ ჩემთან ხართ და მინდა რომ კიდევ შემოთავაზოთ თემები და ვისაუბროთ ჟურნალისტიკაზე, რაც შეიძლება სიღრმისეულად. კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა ყურადღებისთვის.